მდიდარი და მრავალფეროვანია ქართული მუსიკალური ფოლკლორი, ჩვენი სასიმღერო და საკრავიერი მუსიკა. საკრავიერი მუსიკა, ისევე როგორც ხალხური სიმღერა, ქართველი ხალხის ბუნებისა და თვისებების გამომხატველია. ყოველი საკრავი, სალამური თუ ჩონგური, ჭუნირი, ჩანგი თუ გუდასტვირი, თავისებურად მიმზიდველი, ტემბრულად განსხვავებული და მომხიბვლელია. ჰოი ჩონგურო, ნეტავიოდეს ხმა მხიარული შენ გამსმენოდეს, რომ უკუმყროდეს მესევდიანსა გულისა სენი. დიდი პოეტის ნანადრიეს ხმა მხიარული, ახლა საამურად ჟღერს ძველი ქართული საკრავებით. მათზე დამკვრელნი, წარსულის უსინათლო მეჩონგურენი როდი არიან და არ ჭმუნმით ახსავსე სიმღერების გამავრცელებელ მესტვირეს ყვანან. ამ 5 წლის წინათ ხალხურ საკრავთა დიდი მწოდნის, მუამაგისა და ტრფიალის, ხელოვნების დამსახურებული მოღვაწის კირილე ვაშაკიძის თაოსნობით ძირეული გარდატეხა მოხდა ამ სფეროში. მან შეძლო საკრავების ტექნიკური მხარის გაუმჯობესება იმგვარად, რომ მათ შეუნარჩუნა გარეგნული ფორმა, ტემბრი და შინაარსი. ჯიხაიში დაიბადა კირილე ვაშაკიძე და ბავშვობაც იქ გაატარა. მის ოჯახში ბებია და დედა მშვენივრად უკრავდნენ და მღეროდნენ ჩონგურზე. სწორედ მათგან ისწავლა ხალხური სიმღერის და საკრავებისადმი პატივისცემა. ჯერ კიდევ სიჭაბუკეში, მოსკოვის გნესინების სახელობის მუსიკალურ-პედაგოგიური სასწავლებლის დამთავრების შემდეგ მუშაობა დაიწყო მოლიბდენშენში, მთის რაჭაში, შრომისა და კადრების განყოფილების გამგედ, პარალელურად მუშაობდა კულტმუშაკად. სწორედ აქ ჩამოაყალიბა პირველი პატარა ხალხურ საკრავთა ორკესტრი და როგორც თვით ბატონი კირილე უწოდებს, მხიარული დასი. სამამულო ომის დაწყების შემდეგ დროებით შეწყდა ასე შესანიშნავად დაწყებული საშვილიშვილო საქმე. ამ ორკესტრის ბევრი ჭაბუკი და თვით ბატონი კირილეც ფრონტზე გაიწვიეს. ომის დამთავრების შემდეგ კირილე ვაშაკიძე ერთხანს მუშაობდა მოსკოვის ოლქში, მეშახტე და კულტურის სახლის გამგედ და სამხატვრო ხელმძღვანელად, სადაც სხვადასხვა სახის საორკესტრო კოლექტივებს ხელმძღვანელობდა. 1946 წელს ჩამოვიდა საქართველოში და მუშაობას იწყებს ტყიბულის ლენინის სახელობის მაღაროს კლუბის გამგედ, სიმღერისა და ცეკვის ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელად. აქ მუშაობის პერიოდში აღადგინა ქართულ ხალხურ საკრავთა ორკესტრიც. ბატონო კირილე, როგორც ზევით აღინიშნა, თქვენ რაჭაში, მთის რაჭაში, მოლიბდენშენში მუშაობის დროს მუშაობდით კულტმუშაკად პარალელურად, ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე.
თქვენ იქ ჩამოაყალიბეთ პატარა ორკესტრი, რომელსაც მხიარული დასი უწოდეთ. რა მუსიკალური ინსტრუმენტები იყო გაერთიანებული და რა არა მუსიკალური ინსტრუმენტები იყო გაერთიანებული და როგორ ხდებოდა მათი ჰარმონიული შერწყმა. და რატომ დაარქვით თქვენ მხიარული დასი? თუ შეიძლება გითხარით. დიახ. მხიარული დასი ეს გახლდათ თეატრალიზებული კოლექტივი, ინსტრუმენტალური კოლექტივი, სადაც ვოკალისტები წყებულობდნენ რა თქმა უნდა მონაწილეობას. აქ იყო თავშეყრილი მუსიკალური საკრავები, გიტარები, ბალალაიკები, ბაიანი, სხვადასხვა სახის აი მირლიტონები, ეს ისეთი ინსტრუმენტებია, რომლებსაც ჩაბერვით ქაღალდიაზე და პაპიროს ქაღალდი დაწესებული და გამოდის თითქოს სიმღერა, ინსტრუმენტი ასრულებს სიმღერას. გავს ცოტა ადამიანის ხმას. ეს იყო სამხმად აწყობილი ეს მირლიტონები. დასარტყმელი ინსტრუმენტები და აგრეთვე საწარმოებიდან მოტანილი ნამდვილი საწარმოო ინსტრუმენტები, როგორიც არის გლდემლი და ჩაქუჩები, როგორიც არის მაგალითად ხერხი, ქლიბი და ესენი ყველა მუშაობდნენ თითქოს აქ რიტმიულად. და ამავე დროს ინტელიგენციის წარმომადგენელი საანგარიშო მაგალითად ზეთმისი თითებით გავა ეს რიტმში კეთდებოდა ყველაფერი და ეს თქვენ წარმოიდგინეთ ისეთ რიტმიულ სურათს იძლეოდა რომ თანამედროვე რიტმიული ანსამბლები რომ არის იმაზე უფრო კეთილშობილური რიტმული ჟღერა იყო და თავისთავად ეს ნამდვილი მუსიკალური ინსტრუმენტები ასრულებდნენ თავთავად პარტიას და ყოველგვარი მუსიკალური ნაწარმოების შესრულება შეიძლებოდა. გარდა ამისა, აქ იყო შეტანილი მაგალითად ისეთი შინაარსი, თეატრალიზებული იყო ეს ინსტრუმენტი, ეს ორკესტრი, რომ შეიძლებოდა გვეჩვენებინათ ჩვენ მაგალითად კოლექტივი მუშაობს, დავასახელებდით მასში რომელი ბრიგადა არის მოწინავე, რომელი ჩამორჩენილს ვაჩვენებდით შემდეგნაირად. ორკესტრი უკრავდა ძალიან არეულად ყველაფერი იქეთ-აქეთ და გაჯავრებული ჩაუქნებდი ხოლმე გავაჩერებდი. მე ვიტყოდით, აი ეს ამისი ბრიგადა, რომელიც ბრიგადირია ეს გვარებს ვასახელებდით და როგორ გადაჭარბებით ასრულებენ თავიანთ გეგმას და დაუკრავდით წყობრ მარშს. ეს ხალხს ისე მოქმედებდა, რომ მართლაც ორკესტრს შეეძლო გამოეთქვა, ვინ კარგად მუშაობს, ვინ ცუდად მუშაობს. და ამიტომ უწოდეთ მხიარული დასი შემდეგ იმიტომ იყო ჩვენ ვაჩვენებდით კომიკურ ნომრებსაც შიგ მაგალითად როგორ მღერიან არასწორად მღერიან როგორ უნდა ამას სიმღერა ვაჩვენებდით ერთ მაგალითსაც მეორე მაგალითსაც ვაჩვენებდით ეს ასე ვთქვათ ამრავალფეროვანები და პროგრამას და თავისებურ მიზანს აღწევთ. ბატონო კირილე, ეს მე მგონი თქვენ ისეთი ინსტრუმენტები დაასახელეთ აქ რომ არაქართული ინსტრუმენტები, არაქართული ხალხური ინსტრუმენტები იყო. აი თქვენ როდის დაგებადათ აზრი? აი სწორედ ქართული ხალხური ორკესტრის შექმნისა, ჩამოყალიბებისა. 17 წლის იანვრიდან პროფკავშირების რესპუბლიკურმა კომიტეტმა მე როგორც ვთქვათ კულტმუშაკი გადმომიყვანეს თბილისის არქიტექტურულ ტექნიკუმში. იქ საგნებსაც ვასწავლე, მარკაფი მასწავლებელი ვიყავი, პედაგოგი ვიყავი და როცა საჭირო იყო მათემატიკაში, გერმანულ ენაში და მაშინ ამერიკაში, მაგრამ სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკა-მათემატიკური ფაკულტეტი გადაგთავებული. მაშინ მე მუსიკალური კიდევ მოსკოვში გნესინების სახელობის მუსიკალური სასწავლებელი. ზემოთ იყო აღნიშნული. დიახ. და შემდეგ უნდათ ისე მე გამოიცვალა პროფკავშირები. ესე იყო ძიმევრეწილობის მშენებელთა პროფკავშირი და გახდა მე დამთავრდა იქ მშენებლობა, გახდა ოქროსა და პლატინის, ასე ვთქვათ, მუშაკთა პროფკავშირი. ამ რესპუბლიკურ კომიტეტს უნდა მე მათ სისტემაში დავრჩენილიყავი, გადმომიყვანეს თვითონ აქ არქიტექტურულ ტექნიკუმში. ამ დროს მე რადიოთი მოისმინე მოსკოვიდან პირველ დეკადაზე გამოსული აქსენტი მეგრელიძის მეჩონგურეთა ანსამბლი. ამან ისე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, განსაკუთრებით ჟღერის ტემბრმა იქონია დიდი ზეგავლენა. ისეთი რბილი, ხავერდოვანი ჟღერა და ვოკალთან ძალიან შერწყმული. თითქოს სიმფონიურზე უკეთესად ერწყმოდა ვოკალს. და მაშინ მომივიდა აზრი, რატომ არ შეიძლება
მე ხომ რუსულ ხალხურ საკრავთა ორკესტრის ხელმძღვანელი ვიყავი, დირიჟორი ვიყავი ორკესტრის. რატომ არ შეიძლებოდა რომ ქართული ხალხური საკრავებისგან შემექმნა ორკესტრი? ეს აზრი მე მაშინვე აი ეს იანვრის თვე იყო, ჯერ კიდევ ახალი გადმოსული ვიყავი, მაშინვე მომივიდა და გავაცანი ეს აზრი თბილისის არქიტექტურული ტექნიკუმის დირექტორ სულეიმან დიასამიძეს და ძიმევრეწილობის რესპუბლიკური კომიტეტის თავმჯდომარეს სერგო წერეთელს. ისინი აღთვალებული დარჩენ ამ იდეით და მითხრეს რომ გავაკეთოთ. მე წავედი მომნახე ადგილი, სად შეიძლებოდა ინსტრუმენტების დამზადება. თბილისში არსებობდა ერთადერთი ეს სახელოსნო არტელი წითელი ვარსკვლავი, სადაც ქართულ საკრავებს ჯერ კიდევ არ ამზადებდნენ. იქ იყო დამზადება თარების, კამანჩის, აზიური საკრავების. დიახ და მე ამ ორი თვის განმავლობაში ეს პირველ მარტისათვის ესკიზები მზად მქონდა თავისი ზომების განსაცვლელად და საორკესტრო ხმების განაწილებით, რომელი ტიპის ინსტრუმენტი რა როლს შეასრულებდა ქართულ ხალხურ საკრავთა ორკესტრში. ამ ესკიზების თანახმად ზომებიც იყო იქ დადგენილი და ყველაფერი გაანგარიშებული ძალიან აკუსტიკური გაანგარიშებით, თავისი კოეფიციენტებით და ყველაფერი. და თქვენ წარმოიდგინეთ, დამზადდა ინსტრუმენტები ივნისის თვეში იყო მზად და ხალხი მიდიოდა არდადეგებზე. ოლიმპიადა კი იწყებოდა 20 სექტემბერს იყო დანიშნული მეოთხე ოლიმპიადა, სრულიად საქართველოს მეოთხე ოლიმპიადა. და ამ დროს მივედი შევჩივი ამ თავმჯდომარის სერგო წერეთელს, რომ რესპუბლიკური კომიტეტის თავმჯდომარის პროფკავშირებისას, რომ ასეთი მდგომარეობა რა გავაკეთო? არ მითხრა არაფერი. ხვალ მოდი, ჯერ მითხრა, რამდენი კაცი იქნება, მინიმუმი მითხარი, მაგრამ ბევრი არ მინდაო. მე ვუთხარი 22 კაცზე ნაკლები არ შეიძლება თქვა. მოვიდა. მითხრა რომ ხვალ მოდიო. მივედი მეორე დღეს და დამახვედრა 23 საგზური ერთი ჩემი იყო და 22 იმისი. საგზური, ორმაგი საგზური, 12 წაიყვანე ორკესტრი დასასვენებელ სახლში, მწვანე კონცზე, გპის-ის იყო, ასე ვთქვათ, სახლის დასასვენებელ ინსტიტუტის დიახ და წაიყვანე იქ და ამეცადინეო. ეს იყო ბათუმში, მწვანე კონცზე, ბათუმთან ახლოს. წავიყვანე იქ და რა თქმა უნდა დილიდანვე მე თვითონ ფის დაჭურვას გავდიოდი მათთან, გამომყავდა ნაპირის ზღვის სანაპიროზე და შემდეგ რომ ისაუბრებდნენ, თორე 6 საათი ვამეცადინებდი დღეში. იქვე ჩვენ მივეცით პირველი კონცერტი, რომელმაც რაღაც თავისებური ძალიან დიდი აღფრთოვანება გამოიწვია. მაგრამ ყველაზე დიდი მიღწევა იყო ის, რომ მეოთხე ოლიმპიადაზე და მეხუთე ოლიმპიადაზე გამოსულმა ამ ორკესტრმა დიდი, ასე ვთქვათ, გამოძახილი მოიპოვა. პრესამ ჯეროვანად შეაფასა ეს გამოსვლები. ბატონო კირილე, აი რის ბაზაზე შექმნით პირველად პროფესიული ხალხურ საკრავთა ორკესტრი? პროფესიული ორკესტრი, ეს ხო თვითმოქმედი ორკესტრი იყო. პროფესიული ორკესტრის შემდეგ დაისვა თვითმოქმედი ორკესტრი იყო არქიტექტურულ ტექნიკუმის, არა? შემდეგ დაისვა ხალხურ შემოქმედების სახლში კომპოზიტორი გრიგოლ კოკელაძე გახდათ მაშინ დირექტორი, რომ ჩამოყალიბებულიყო იქ უკვე ხელფასზე აყვანილი ხალხი და მუსიკოსები, ნოტების მცოდნეები და იქ ჩამოყალიბდა ორკესტრი 59 წლის სექტემბრიდან დაიწყო მუშაობა ორკესტრმა. შემდეგ ორკესტრი მუშაობდა დიდი წარმატებით, ყოველთვის დელეგაციები თუ ჩამოვიდოდა ვინმე ჩვენ აუცილებლად მიგვიწევდნენ კონცერტებზე და შემდეგ 51 წლის 22 ივნისიდან დაიწყო დიდი სამამულო ომი, სადაც მე უკვე ერთიან შეკრებაზე ვიყავი იქ გაწვეული და იქ მომისწრო ომმა და მეც წავედი და ორკესტრის წევრებიც ნაწილი 6 კაცი არ დაბრუნებულა იმ ორკესტრის წევრები და ბატონო კირილე, აი თქვენ სამამულო ომის შემდეგ ომისა და შრომის ვეტერანი ბრძანდებით. მრავალი მეორე ხარისხის სამამულო ომის მეორე ხარისხის ორდენი გაქვთ მიღებული, საპატიო ნიშნის ორდენი გაქვთ მიღებული, უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმის სიგელები, დიპლომები და მედლები გაქვთ მიღებული. მაგრამ აი თქვენ როდის მიგიწვიეს სახელმწიფო ანსამბლში, აი პროფესიულ ანსამბლში? ომიდან როდის მიგიწვიეს ქართულ ხალხურ ორკესტრის ხელმძღვანელად? 53 წლის იანვრის თვეში. და
ძალიან ადვილი არ იყო. ჩემი ინსტრუმენტებიანად წამიყვანეს მდგომი ორგანოების მითითებით, მიიყვანეს სახელმწიფო ანსამბლში, სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლში. დავიწყეთ მუშაობა, ავიყვანეთ ხალხი ახალი ორკესტრისათვის. ნაწილი კი ქალების შემადგენლობა განსაკუთრებით ყველა ინსტრუმენტზე დაჯდა, ჩონგურებზე და პანდურებზე ამ ანსამბლის. და დავიწყეთ მუშაობა. რა თქმა უნდა, პირველად ძალიან ძნელი იყო. ხალხით შეუჩვეველი იყო ასეთ მრავალხმიან კოლექტივში მუშაობის და მაგრამ მუშაობის შედეგად ესე იგი ინსტრუმენტის და ვოკალის შერწყმა იყო ძნელი, რა თქმა უნდა. და აგრეთვე ცეკვების გაცილება, თანხლება. მაშინ იყო ჯავრიშვილი, მთავარი ქორეოგრაფი და იმას ძალიან მოეწონა ეს. და ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი კი ვალერიან ცაგარეიშვილი. ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე გახდათ მაშინ. იმხანად მეგობრი დირიჟორი იყო ბიჭიკო ბიჭიკო გველესიანი, დიახ, ვანომ ჭედლიშვილი. დიახ, ესენი დირიჟორები იყვნენ. ლუდი ბაბილოვა იყო კიდევ. დიახ. და გავიდა თუ არა რა თქმა უნდა წინააღმდეგობები იყო იქ და ცოტა ჩქარობდნენ რომ რა გამოვა იქეთ-აქეთ არიცოდნენ, მაგრამ საბოლოოდ გამოირკვა რომ ორკესტრს შეუძლია ყოველი ჟანრის, ყოველი კუთხის სიმღერის შესრულება, თანხლების გაკეთება სიმღერაზე და უფრო გამდიდრება სიმღერის და მაგრამ ჩვენ არ ვაკეთებდით ისეთ სიმღერებზე თანხლებას, როგორიც არის უნიკალური სიმღერები, თქვათ ჩაკურულო ან ოდოია ან ხასან ბეგურა, აი ესეთ სიმღერებს არ ჭირდება, ეს აკაპელა სიმღერებია. ამათ არ ჭირდება. კუპლეტური სიმღერები რაც იყო და მოითხოვს თანხლებას, აი ეს სიმღერები უფრო გამდიდრდა, უფრო გამრავალფეროვანდა და აგრეთვე ცეკვებს დაეთყო უფრო მეტი შინაგანი შინაარსი და ხმა მრავალფეროვანი ჟღერა იყო საცეკვო თანხლებისა. ბატონო კირილე, აი თქვენი სიტყვის დასასრულს რას უსურვებდით ჩვენს მომავალ თაობას, ჩვენს ახალგაზრდობას? მე ჩვენს მომავალ თაობას უსურვებდი რომ ყველაფერი იწყება ხალხურიდან. ის ვინც უარყოფს ხალხურს, კომპოზიტორი იქნება ეს თუ იქნება ინსტრუმენტალისტი თუ მომღერალი, ის კი არ ანვითარებს ხალხურ საერთოდ მუსიკალურ ხელოვნებას, არამედ ანგრევს მას. ამიტომ წაბაზვა არ ვარგა სხვაზე. ჩვენი უნდა განვავითაროთ და ვაჩვენოთ სხვას, ვინა ვართ ჩვენ და რა ვართ. გამომხევს ხომანა ერთად დავიდოთ ბინაო შენი ტოლები დათხოვდნენ შენ რაც ბერდები შინაო შენი ტოლები დათხოვდნენ შენ რაც ბერდები შინაო Patron vazoveb momelande bitvalsia uartnumetri samodi chemtantagi fantasia uartnumetri samodi chemtantagi fantasia
25 წელიწადია, რაც ბატონ კირილე ვაშაკიძეს ვიცნობ. ამ ხნის განმავლობაში გვერდიდან არ მოვცილები ვარ, რადგან მინდოდა მასთან ახლოს ყოფნა, მესწავლა მისგან, ამეთვისებინა ყველაფერი, რაც თქმა უნდა, რაც მან იცოდა. ეს მოახერხე თუ არა, რა თქმა უნდა, ეს ჩემზე იყო დამოკიდებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კირილე ვაშაკიძე კი თავს არ ზოგავდა, არც დღე, არც ღამე, როცა კი საშუალება ჰქონდა, ყოველთვის ჩვენთან იყო. გვიხსნიდა, გვეფერებოდა, გვასწავლიდა გაორკესტრებას, არანჟირებას. ყველაფერს აბსოლუტურად ასაც კი ვთხოვდით, რა თქმა უნდა, კირილე ვაშაკიძე უარს არაფერზე არ გვეუბნებოდა. მიუხედავად იმისა, რომ დღეს მღწოვანი მუსიკოსია, მაინც აგრძელებს თავის მშვენიერ ქართულს მოღვაწეობას, ჩვეული ენერგიით, ისეთივე შემართებით, როგორი შემართებითაც ვთქვათ, 10 წლის, 20 წლის წინ იყო ბატონი კირილე, რადგან ემჩნევა კიდეც ესეთი მშვენიერი, კარგი ახალგაზრდული გამომეტყველება აქვს და რა თქმა უნდა, შრომის უნარიც სწორედ აქედან მოდის. ბატონი კირილე დღეისათვის მუშაობს საესტრადო საცირკო სასწავლებელში, სადაც უძღვის ქართულ ხალხურ საკრავიერი მუსიკის განყოფილებას. ბატონმა კირილემ მართლაც რომ საშვილიშვილო მამაპაპურის საქმე გააკეთა, როდესაც სხვადასხვა კუთხის ინსტრუმენტები ერთად შეერთა და ააჟღერა და როგორც ორკესტრის სახე, ისე მისცა ხალხს. მანამდე რა თქმა უნდა, იყო რამდენიმე სახის ინსტრუმენტები ანსამბლების სახით, რომელსაც ხელმძღვანელობდა მარია მარჯევნიშვილი, ნათელა ფოცხვერაშვილი, მაგრამ ეს რა თქმა უნდა მაინც მცირე შემადგენლობით ჯგუფები იყო და ასე ვთქვათ, ერთ მთლიან საორკესტრო სახეს არ წარმოადგენდა. ეს მოახერხა ბატონმა კირილემ და დღეისათვის რა თქმა უნდა არ არის თითქმის არც ერთი რაიონი, სოფლებშიც კი, თუნდაც ქალაქშიც რომ ხალხურ საკრავთა თვითმოქმედი ორკესტრი მაინც არ იყოს. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ეკუთვნის ბატონ კირილეს და მის დამსახურებას და ბედნიერი ვარ მე დღეს რომ აი ასე ფართე აუდიტორიის წინაშე უფლება მეძლება რომ მადლობა გადავუხადო იმ ღვაწლისათვის პირადად ჩემი ასე ვთქვათ გაზრდისათვის ბატონ კირილეს და უსურვო დღეგრძელობა და დიდხანს სიცოცხლე მრავალჟამიერი იყოს ბატონო კირილე თქვენ და თქვენი ჯანმრთელობისა. გესაუბრებათ რესპუბლიკის დამსახურებული არტისტი ვანო ჯავახიშვილი. გთხოვთ ბატონო. ბატონ კირილეს პირად ცხოვრებაში არ ვიცნობდი. შემოქმედებითად კი ყოველთვის ახლო ვიყავი მასთან. მაქებარი ვიყავი მისი თაყვანის მცემელი, ადრეც ეხლაც და მომავალშიც ეიქნება. ეს იმიტომ რომ ის ნოვატორია, ახლის დამნერგავი. საერთოდ ცნობილია რომ ქართული ხალხური ინსტრუმენტები ინდივიდუალურად სრულდებოდა და ამობდნენ ზოგ-ზოგი ვურწმუნიანი რომ მას განვითარება არ უწერია. კირილემ ჩვენი კუთხის ყველა ეს ინსტრუმენტები ერთად შეკრიბა, თავი მოუყარა, შეახმატკბილა, შეაერთა ერთად, შეუწყო ხმები ხმებს
და როგორც თქვენ იცით, შესანიშნავი ტკბილხმოვანი ორკესტრი მივიღეთ, რაზედაც მისასალმებელია. ერთხელ მახსოვს ასეთი ამბავი, თელავში ვიყავი 25-26 წლის წინანდელი ამბავია. იქ აფიშები გამოაკრა, სადაც ეწერა, რომ ქართული ხალხური საკრავების ინსტრუმენტებით შესრულება კონცერტი, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი კირილე ვაშაკიძე. ძველ თეატრში ბევრი ადგილები არ იყო, 350 ან 400 კაცი ძლივ დაეტევოდა, მაგრამ უარმამრა ხალხმა მოიყარა თავი. კონცერტმა არაჩვეულებრივად წარმატებით ჩაიარა, რომ იტყვიან, მოლოდინს გადააჭარბა. ზოგ ნომერს მაყურებელი 2-3-ჯერ ამეურებინებდნენ. განსაკუთრებით დიდი შთაბეჭდილება მოახდინა, როდესაც ზაქარია ფალიაშვილის დაისის შესავალი შეასრულეს. მე სიხარულისაგან ადგილს ვეღარ პაულობდი და ურწმუნოებს ვარწმუნებ, ნახეთ, თურმე შეიძლება ამ უბრალო ინსტრუმენტებიდან შესანიშნავი ორკესტრი შეიქმნას, მხოლოდ ამას ენტუზიასტი სჭირდება, ხელვანი სჭირდება, თავდადებული ადამიანი სჭირდება, რომელსაც დავარქმევდი მე კირილე ვაშაკიძეს. ამის შესახებ მე რეცენზიაც კი მოათავსე ადგილობრივ გაზეთში. კირილე ბატონი მარტო შემოქმედებით კი არ უძღვებოდა თავის ორკესტრს, ის პედაგოგიც იყო. ბევრი ყავს მას გამოზრდილი და მიმბაძველნი, რომელიც სასახლოდ აგრძელებენ მის დასახულ გზას. მე კი კირილეს ასე მიმართავდი, თუმცა ხანდაზმულია, მაგრამ უსურვებ მრავალ წლის სიცოცხლეს ბედნიერებას. რომ კარგი ხელოვანი ხარ, არავის შეგვედავება. იცოცხლე მრავალ ჟამიერ, ხანგი გიკურთხოს ღვთაებამ, 80 წელი რა არის, 120-იც გვეცოტავება. Maria
იღავეს კი პეანის ჩემი ზამთარშიც კი გაზაფხულია სიცილი ხალისი ობამურია ახლა კი სიტყვას გადავცემთ საქართველოს სახალხო არტისტს, შოთა რუსთაველის სახელობის პრემიის ლაურეატს ზურაბ ქაფიანიძეს. მე ულამაზესი პატივისცემელი ვარ ქართული ჰანგის. სამწუხაროდ ქართულ ჰანგს დღეს პატრონი არ აყავს. ისე აზრიანად როგორიც საჭიროა. მაგრამ კირილეს, ბატონ კირილეს, მე ქართული საკრავების ბაბუას დავარქმევდი. ისეთი ულამაზესი რუდუნებით შემოკლება მთელი საქართველოდან და აღორძინა და ამეტყველეს საკრავები ერთად და ისე კარგად შეერწყმენ როგორც ყველა ქართული კუთხეები არიან შერწყმობილი ერთმანეთთან თავთავისი განსხვავებული ხმით, განსხვავებული სიმღერებით, მაგრამ ერთიანი ქართული ფუძით. კირილე, ბატონ კირილეს ერთ ლექსს წაუკითხავ, მუხრანის ლექსს, რა თქმა უნდა უსურვებ ჯანმრთელობას და დიდხანს სიცოცხლეს, მუხრანის ჩემი სულიერი უფროსი ძმის ლექსით მივესალმები ბატონ კირილეს ასეთი ეს ლექსი სახლიდან გარეთ გამოվել გამოვიარე ქუჩაში არ ვინ ჭაჭანებს ასფალტის შავად კრიალებს ხანდახან ნაგვიანები ტრამვაი ჩაიგრიალებს იარე მიდი იარე რამდენიც გინდა იარე Mama ige pandura mumavali mzisvina Shail kafia hamavsko pirimdela mazisina Заговори, моя бандурия, о восходящем солнце. Дай мне пропеть песню о красавице моей. ვისრაჭირდება ნეტავი ემაქ პანდურის ღიალი ყდეთი უხებში ჯიხვებსა და ფთხობს შენი ღრიალი Кому нужна твоя песня, бренчание твоей бандури? Ты воешь, твой истошный крик может только напугать зверей. Olimci ravşanzeda, როგორც მიმინოს ფერზედა, ნედოიგამა გებინა, შენ რა გული გავჩემზედა. На тебя я гляжу, как сокол на перепелку. Мне очень хочется знать, для кого бьется сердце твое. ამ კერჩი ორი გულმიდეს ერთში წინს ერთში დარია შენთვის შავყრი ღრუბლებს ასვას გავუღიმებდარია У меня в груди два сердца. В одном пасмурно, в другом ясно. Для тебя я тучи собираю. А кому улыбнусь, светит солнце. Қалავსულ თვალწინ მიდგე ხარხვი ძილშია და ძილშია აიმალება ხოხობი შენი თვალწარვის ჩრდილშია Девушка, всегда ты предо мною, и во сне, и наяву. Дай мне отдохнуть, красавица, в тени твоих ресниц. ნედაირისთვის გაქებდი რისთვის დავხარჯე თალაო ეკეთიანის პატრონს და რა გაგათხოვებს ქალაო